ახალციხის ფსიქო ფიზიკური სარეაბილიტაციო ცენტრი გთავაზობთ. ფიტნეს მომსახურება, აერობიკა, ხერხემლის და სახსრების პათოლოგიების კლასიკური და აღმოსავლური მედიცინით მკურნალობა. გვეწვიეთ ახალციხე, რუსთაველის 49. რამდენად რთული იყო ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა? სამხრეთის კარიბჭემ აბიტურიენტები გამოკითხა. საშუალო დონეზე იყო რა, არც რთული იყო და არც ძალიან მარტივი იყო. ვისთვის როგორ ალბათ, მე ასე ვფიქრობ. ჩემთვის მაგალითად მარტივი იყო. წინაწლების დაგვარი იყო ზუსტად და მე პირადად რა ვიცი, არ გამჭირობიან, ვფიქრობ ნორმალურად დავწერ. ორი ვარიანტი იყო ძირითადად თემის დაწერაზე, მე მეორე ვარიანტი უცნობი ტექსტი ავირჩიე. სირთულე, ნუ არც ძალიან მარტივი, არც რთული იყო, ნორმალური სირთულის იყო, თუ ადამიანს რაღაც განათლება აქვს დაწერდა. და ნუ ქულას იმედია ნორმალური ან მაღალი ქულა იქნება. რთული საკითხები არ იყო, გავლილი მასალიდან იყო და რა ვიცი, ძალიან ისეთი არ იყო და დავწერილი გვაქვს ნამუშევარი გვაქვს თემებზე და რა ვიცი, კალკულას ველოდები. ჩემთვის საკმაოდ იოლი აღმოჩნდა ეს გამოცდა და იმედი მაქვს საკმაოდ კარგი ქულასაც ავიღებ. ჩემთვის თემა ნაადრევ ქორწინებასთან დაკავშირებით, ეს იყო თემა, რომელშიც უნდა დაგვეფიქსირებინა ჩვენი აზრი. რა თქმა უნდა, შეძლებს დაგვარად დავფიქსირე აზრი. მეორე თემა იყო ნაცნობი ტექსტი, რაც პროგრამული ნაწარმოებია. იმასაც შეძლებს დაგვარად ნორმალურად გავაიცი პასუხი. ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ. სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ